დღევანდელ დილის საუბრებში გავაგრძელებთ იმ მომენტიდან, შეიძლება ითქვას, რომელზეც გავჩერდით გუშინდილით, მაგრამ რა თქმა უნდა, იქ მოვლენები არ გაჩერებულა, არც თქვენი ყურადღება მოდუნებულა და თვალყურს ადევნებდით ალბათ ჩვენ სხვა პლატფორმებზე, ასევე ცოტა რომ მოიწიოთ. ასევე სხვა მედიების საშუალებით იმას, რაც განვითარდა ჩვენი გადაცემის დასრულებისთანავე, ამის გამართა კენჭისყრა იურიდიულ საკითხთა კომიტეტში, მერე ამას მოყვა ბიუროს ხდომა, ბიუროს ხდომას მოყვა სეს ხდომა პარლამენტის და მოკლედ იმ 20 კაციანი სიიდან, ფორმალურად 20 კაციანი იყო მაინც, თუმცა ფაქტობრივად უკვე 19 კაციანი, რადგან ერთმა თავად განაცხადა კანდიდატმა უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის თავად განაცხადა უარი გაგრძელებაზე კონკურსში მონაწილეობის და დამტკიცდა 14 მოსამართლე უზენაესი სასამართლოსი, აქედან 2 მოქმედი მოსამართლე უზენაესის და 12 აწი შევა უზენაეს სასამართლოში. ჩვენი სტუდიის სტუმარს წარმოგიდგენთ, ნაზი ჯანეზაშვილი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრია ჩვენი სტუმარი. დილა, მშვიდობის, ქალბატონო ნაზი. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და არ ვიცი, ალბათ არავინ იყო, ვინც ელოდა რომ ეს სია ჩავარდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრის მოთხოვნა იქნებოდა ეს ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოება, ის ადამიანები, ვინც მონაწილეობდით ამ პროცესში აქტიურად, სხვადასხვა სტატუსში მოითხოვდით ამას. თუმცა არ ვიცი რამდენად იყო მოსალოდნელი, რომ ამდენ ვაკანსიას შეავსებდა პარლამენტი. სხვადასხვა ხმავრცელდებოდა მანამდე და კი, ჩემთვის მოულოდნელი არაფერი ყოფილა ცხადია, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში ხედავდით, როგორ ძლიერდებოდა ეს კლანი, სწორედ იმიტომ, რომ პარლამენტის მხრიდან იყო ხელშეწყობა. კანონების თვალსაზრისით, სხვადასხვა ტიპის გადაწყვეტილების თვალსაზრისით მათ ჰქონდათ თანადგომა, მხარდაჭერა, რომ არა ეს, რა თქმა უნდა, კლანი ასეთი ძლიერი არ იქნებოდა. პოლიტიკურ მხარდაჭერას მათთვის ჰქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა. რაც შეეხება იმას, თუ რას ველოდებოდი, ველოდებოდი გულწრფელად, რომ ეხეთ მე მოთხოვნა მქონდა ასეთი მათ წინაშე წარდგენილი, რომ განსხვავებული აზრის სახით, რაც კანონში თვითონ ჩაწერა, თუმცა მე მგონი სადღაც მოისროლეს ის ფურცლები უბრალოდ, დარწმუნებული ვარ. აქ ვთქვათ, არც გაეცნო ამას იურიდიულ საკითხთა კომიტეტის, რა ვიცი, უმრავლესობა. მე ვფიქრობდი, რომ მაქსიმუმ ეს იქნებოდა 5-6 ადამიანი, იმიტომ რომ დაახლოებით ეს რაოდენობა იყო საჭირო უზენაეს სასამართლოში, რომ ნორმალურად ემუშავა და იმაზე უკეთესად, ვიდრე ბოლო წლებში მუშაობდა. სხვათა შორის, ვინაიდან ბოლო პერიოდში, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მუდმივად კლებულობდა უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა რაოდენობა და თქვენ გახსოვთ, როდესაც წინა პრეზიდენტმა წარადგინა კანდიდატურები უზენაეს სასამართლოში, მაგრამ პარლამენტმა არ აირჩია და მაშინ ის არგუმენტი არ არსებობდა, რომ საჭიროება არსებობდა ვარცხაჯულებაში მოსამართლეების არჩევის, მაშინ ამაზე არავის არ უსაუბრია, არც უფიქრია. ალბათ მაშინ და საზოგადოების მოთხოვნა, ჩვენი მოთხოვნა უფრო მკაცრი უნდა ყოფილიყო პარლამენტის წინაშე, რომ აერჩია ხალხი, იმიტომ რომ მაშინაც ჭირდებოდა მარცხაჯულებას. მოკლედ, ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, მე მქონდა მოლოდინი, რომ იქნებოდა მაქსიმუმ 5-6 ადამიანი, მაგრამ არ ველოდი, რომ ის იქნებოდა 14 და ეს იქნებოდა ის ხალხი, ვინც ჩვენ სიაში ვნახეთ. ვერ ვიტყვი, რომ შოკირებული ვარ, მაგრამ გულდაწყვეტილი ვარ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ჩვენმა პარლამენტმა სამწუხაროდ არ გაითვალისწინა ხალხის მოსაზრება, არ გაითვალისწინა ის მოთხოვნა, რომელიც საზოგადოებაში გაჩნდა და ყველაზე პოზიტიური რაც ამ პროცესში მე მიმეჩნია, ეს არის, რომ არ მოხსენდება ყოველ შემთხვევაში საქართველოში ისეთი პერიოდი, ან ისეთი ღონისძიება, ან პროტესტი, როდესაც მოსამართლეების დანიშნვის ხალხი ქუჩაში გამოიყვანოს. მე მესმის, რომ ეს არისო მასშტაბური დემონსტრაცია, ცხადი არც იყო, მე მგონი ამისი გეგმა, მაგრამ იყო ძალიან ბევრი ადამიანის და ბევრი ჯგუფის პროტესტი გუშინ პარლამენტთან და კარგია ეს. ეს ნიშნავს სწორედ იმას, რომ საზოგადოებამ კარგად იცის რა ხდება სასამართლოში და აწუხებთ ეს თემა. და დღეს თუ არა აუცილებლად გამოიღებს ეს შედეგს. მე ამაში დარწმუნებული ვარ, სხვანაირად უბრალოდ წარმოუდგენელია. იმდენად არასამართლიანად მოხდა ამ ადამიანების არჩევა გუშინ ამ თანამდებობებზე, რომ შეუძლებელია ისინი მართლა დარჩნენ იმ თანამდებობებზე იმ ვადით, როგორც მათ წარმოუდგენიათ. ალბათ ამას მოყვება სერიოზული ცვლილებების სამომავლოდ, რაც განაპირობებს იმას, რომ საჭირო იქნება რადიკალური ნაბიჯების გადადგმა. იყო
სხვადასხვა ტალღის რეფორმები მოგეხსენებათ ჩვენ ამაზე ბევრი გვიმსჯველია, მე მგონი თვითონ ტალღაზე იყო მრავალი დისკუსია თქვენს გადაცემებში სხვა სტუმრებთან ერთადაც მათ შორის ძალიან ბევრი რეფორმა იყო, რაღაცები კარგი იყო, ჩვენ შეხედავთ და ვზივართ და საუბრობთ თვითონ კომპონენტზე, ხო, რაღაც იმულშესწერი ეს არის არასწორი, მაგრამ ყველაზე მთავარი არ უნდა დაგვავიწყდეს და მე სულ ვამბობდი სხვათა შორის რომ როდესაც სისტემა კლანის ხელშია საკანონმდებლო ცვლილებებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. თუ მაშინ თუ გააკეთო ისეთი ცვლილებები, რომელიც მას შებოჭავს. ეს ცვლილებები ამაზე არ იყო ორიენტირებული. პირიქით, ყველა ცვლილების ფარგლებში იდო რაღაცა ისეთი კომპონენტი, რომელიც ჩანაძის კლანს აძლიერებდა. ისე გაძლიერდა, ხო, ხედავთ თქვენ, რომ მას გავლენა აქვს არამხოლოდ სასამართლოს, არამედ პარლამენტზეც. წარმოგიდგენია თქვენ, რას ნიშნავს, რომ ერთ ადამიანს, რომელსაც ფაქტობრივად არავინ არ იცნობს, არავის მისი საჯარო გამოსვლები არ ახსოვს, თუ რაღაც ერთეულ რაღაცა კომენტარებს არ ჩავთვლით, ფაქტობრივად საზოგადოებაში არავინ არ იცნობს ფართო მასები მას, ის მართავს ძალიან ბევრ ამას. რა თქმა უნდა, პოლიტიკური მხარდაჭერით. გუშინ ასევე გამოკვეთილი იყო, სმენელს შეგახსენებ თუ კი ახლა შემოგვიერთდით, რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენს თქვენ რადიო მაესტროს სიხშირეზე. თბილისში ეს არის FM 94.7, რეგიონებში შეგიძლიათ, რეგიონების სიხშირეები შეგიძლიათ ნახოთ რადიო თავისუფლების და რადიო მაესტროს საიტებზე, ყველა ქალაქში სადაც მაუწყებლობს რადიო მაესტრო სხვადასხვა სიხშირეზე და შეგიძლიათ დაგვირეკოთ ეთერში ნებისმიერი ადგილიდან 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი და ასევე შეგიძლიათ მოგწეროთ Facebook-ზე, რადგან Facebook-ზე რადიო თავისუფლების დილის საუბრების რადიო მაესტროს საიტებზე, Facebook-ის გვერდებზე მიდის ახლა ჩვენი გადაცემის live stream-ი, შეგიძლიათ იქაც მოგწეროთ, თქვენი კომენტარები იქნება ეს თუ შეკითხვები. 2988327-ზე კი შეგიძლიათ დარეკვა და შემოგიყვანთ ეთერში, თუ კი გაქვთ მოსაზრების გამოთქმის სურვილი ან გსურთ კითხვა დაუსვათ ჩვენს სტუმარს. რადიკალური ნაზი ჯანეზაშვილია ჩვენი სტუმარი, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი. რადიკალური ახსენეთ სიტყვა, რას გულისხმობთ და ალბათ ამ მომენტიდან უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რა არის შესაძლებელი, რა რჩება შესაძლებელი რეალობის ან პერსპექტივის შესაძლებლად ან რისკების დასაზღვევად. კითხვაზე პასუხის საშუალებას მოგცემთ, მსმენელი ყავს ამასობაში ხაზზე, არვალოდინო დილო, მშვიდობის, გისმენთ. გამარჯობა, ქალბატონო ნინო. დილო, მშვიდობის, გისმენთ. მშვიდობის, თქვენს თუმას, ქალბატონ მაზის და ესეთი ორი კითხვა მომსა, პირველი ქალბატონინო, თქვენთან ეხლა საბათ პირამოდის და იქნება გაგვირკვიოთ რა ხდება ჩვენთან დამოუკიდებლად ევროპაში, ჟენევაში, ავსტრიაში, სადაც პატრიოტთა ალიანსი არის წასული და მიიღებს მონაწილეობა საქართველოს მიუმხრებლობაში, დამოუკიდებლობაში, ანტონ ნატოს პროექტში, სადაც არიან ჩასული რაღაცა დონის დამოუკიდებელი ექსპერტები, როგორც ამერიკიდან, ისევე ევროპიდან, ისევე ესენგეს ქვეყნებიდან, და მსჯელობენ საქართველოს მიუმხრომლობაზე. ესე იგი, ჩვენ ვიღაცები ამერიკის და ნატოს სტანდარტების გარეშე ცდილობენ, რომ ამოგვაგდონ ნატოდან რუსეთის მეშვეობით. ჟენევაში არიან თუ ავსტრიაში, ბოდიში? ისა, ავსტრიაში, ვენაში, ავსტრიაში, ვენაში. კი ბატონო, გმადლობთ. კითხვა ჩვენს სტუმარს. ხო, ესეთი კითხვა მაქვს. დიახ, ქალბატონო ნაზი, თუ გახსოვთ თქვენ ხელისუფლებას მისიას რჩება, თქვენ თუ დაამტკიცებთ მოსამართლეებს, უადოებს 20 მაგივრად გააკეთეთ ისე, რომ ეს არ იყოს 0 ციფრა ნიშანზე, მეტი 6-ზე. დანარჩენი 10 დაამტკიცოს შემდეგმა ხელისუფლება. ეს იყო მათი მაქსიმალური შეხება. დიახ, ვენეციის კომისიის ერთ-ერთი. რა გამოდა? დიახ, ხელისუფლება ისე ატყუებს და მიდის ვაბანკზე ევროპელებთან მიმართებაში, აი რუსული ღირებულებებით, როგორც თქვიან, ნაგლას დაროეშასე. აი არ გვინდა ხო გამოიყოს და ესეთი მოსამართლეები რა შეიძლება, რომელიც კეთილი. ბანკზე არიან წასულები ევროპული გრიბოსთან. გმადლობთ, დიდი მადლობა. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ხო, არ ვიცი, პირველ კითხვაზე პასუხი ნამდვილად, ვისე თუ არ მეშლება გუშინ იყო სოფლიო დღე ნეიტრალიტეტის. არ ვიცი, შეიძლება რაღაც ღონისძიება ამას უკავშირდებოდა. არ არის გამორიცხული, შევამოწმებთ. დიდი მადლობა ზარისთვის. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და გისმენთ ქალბატონო ნას. საინტერესო საკითხზე ისაუბრა სხვათა შორის ჩვენ მომსმენელმა ახლა, იმიტომ რომ ძალიან კავშირში ეს ყველაფერი გამოხმაურებებთან, რაც მოყავს, გუშინდელ დანიშნებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ
ძალიან საინტერესო აუცილებლად განცხადება უნდა გამოაქვეყნა. შევახოთ კი. ძალიან საინტერესო განცხადება ჩემი აზრით ეს. ისინი ყოველთვის ჩართულები არიან ამ პროცესში. მილიონობით ფული ხარჯება საქართველოში იმისთვის, რომ არსაჯულების სისტემა განვითარდეს. ძალიან დიდი რესურსი იდება. არა მხოლოდ ფინანსური, არამედ ადამიანური. ჩამოდიან ამერიკელი ექსპერტები, ჩვენს მოსამართლეებს ასწავლიან პროცესებზე შედან, იცით, წარმოგდგენიათ. პროცესებს ესწრებიან, ასწავლიან, როგორ წარმართონ პროცესები. ყოველფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში რაღაცა შედგეს დემოკრატიის თვალსაზრისით. მაგრამ ეს ჩადებული რესურსი, ხომ ხედავთ, რომ არანაირ შედეგს არ ხებულობს, არ მინდა იმედი გავუცრო ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, მაგრამ სახეზია, მათი განცხადებაც ამას მოწვევს. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ვაბანგზე მიდიან, როდესაც ჩვენ მსმენელი ამბობს. დღეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომა 4 საათზე ჩანიშნული, რომელიც წუხელ ღამით ჩაინიშნა, ღამე მივიღე მე ინფორმაცია, მათ ალბათ უფრო წინასწარ ჰქონდა დაგეგმილი. დღეს დას რიგი? არ ვიცი, რა თქმა უნდა, წინასწარ არაფერი არ ვიცი, რომელიც იდეაში კანონით 7 დღით ადრე უნდა ცოდოთ, მაგრამ არ მაქვს არანაირი ინფორმაცია. გიორგი მიქაუტაძე იწოს ხდომებს, როგორც მდივანი, ახლა დარჩეული იუზენაის სასამართლოს მოსამართლეა და ნახავთ დღეს უკვე მისი ამბიციები გამოჩნდება. სავარაუდოდ დააყენებენ ახალ კანდიდატურას იუზენაის სასამართლოს თავმჯდომარესთან დაკავშირებით. ანუ ახლა გაჩნდა რეალურად სამი თანამდებობა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში: მდივანი, საბჭოს თავმჯდომარე და იუზენაის სასამართლოს თავმჯდომარე. თუ საბჭოს მდივნად დარჩება გიორგი მექაუტაძე, გვეყოლება ახალი საბჭოს თავმჯდომარე და უზენაის სასამართლოს ახალი თავმჯდომარე დამატებით, ან გადაადგილდებიან. უკეთ რეალურად ჩვენთვის არაფერი არ იცვლება. დადუმაძე იქნება თუ არ ვიცი სხვა ვინმე, არსებითად ხალხისთვის ჩვენთვის არაფერი არ იცვლება. ყველა ერთი პოლიტიკას განახორციელებს და ამიტომ ეს მათთვის არის უფრო მნიშვნელოვანი თანამდებობის დაკავება ვიდრე ჩვენთვის. და მეორე საკითხი, სავარაუდოდ მალე ალბათ გამართება პლენუმის ხდომა უზენაესი სასამართლოში. უზენაესი სასამართლოს პლენუმი არის ის ორგანო, რომელიც ირჩევს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს და როგორც ისეთ ერთი ადგილი ვაკანტურია საკონსტიტუციო სასამართლოში და არ გამოვრიცხავ, რომ ამ დღეებში გამართოს, აი თუნდაც ეს იყოს დღეს. არ ვიცი, ინფორმაცია სამწუხაროდ უზენაესი სასამართლოს ვებგვერდზე ამის შესახებ არდევს, თუმცა ხდომები არის საჯარო. რა არის პლენუმი? მასში შედიან უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები და ასევე თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე მიხეილ ჩინჩალაძე და ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე დიმიტრი გურიტიშვილი და უზენაესი სასამართლო და დიდი პალატის წარმომადგენლები. მოკლედ, დაკომპლექტება იმგვარია, რომ საერთო სასამართლოების სისტემა, ესე გამოდის, ხო, ნიშნავს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს და როდესაც ამობს ჩვენ მსმენელი, რომ ვაბანგზე მიდიან, დიახ, არ გამოვრიცხავ, რომ ამ დღეებში ასეთი მნიშვნელოვანი თანამდებობის დაკავება უკვე გახდა შესაძლებელი და გადაინაწილონ როლები და ძალაუფლება. ყველაფერზე მიდიან, ცხადია, თუნდაც ის 14 ადამიანი, აი წარმოიდგინეთ, აქ დევს თქვენთან ეხლა პორტფოლიოები, ხო, რომელიც მომზადდა. წარმოუდგენელი, წარმოუდგენელია ზოგიერთი ადამიანის არჩევა ამ თანამდებობაზე. არ მესმის პარლამენტარებმა როგორ მიიღეს ასეთი მძიმე გადაწყვეტილება, მაგალითად როგორ დანიშნეს ამ თანამდებობაზე ქეთევან სინცაძე, რომელსაც არანაირი წარსული გამოცდილება ობიექტურად შევხედოთ, დავალებოთ იმას თავი, რომ იგი ჩინჩალაძის პირადი ასისტენტი იყო უზენაესი სასამართლოში. როგორ შეიძლება ქეთევან სინცაძე, რომელიც კარიერას ფაქტობრივად ახლა იწყებს, მაღალ თანამდებობაზე მუშაობს, ისედაც დამოუკიდებელი ინსპექტორია სასამართლო სისტემაში, ეს არის ორგანო და ასე ვთქვათ თანამდებობა, რომელიც პირველად მოკლებას ახორციელებს იმაზე, თუ რა ტიპის დისციპლინური გადაცდომა ჰქონდა თუ დარღვევა რიგით მოსამართლეს, თუნდაც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეს სხვადასხვა ამასაც ის შეისწავლის. მნიშვნელოვანი თანამდებობა ფაქტობრივად ახლა დაინიშნა იგი მაღალ თანამდებობაზე, ამასაც იმსახურებდა თუ არა, ძალკე თემა და უცებ ხდება უზენაესი სასამართლოს მოსამართლე. რა დამსახურება ხურებისთვის დაილი ამ ქვეყანაში ნორმალური იურისტები, გამოცდილი ადამიანები არ მესმის. პარლამენტარებს ამაზე უნდა ეფიქრათ. გარდა იმისა, რომ მათი ნიშნით აირჩიეს ხალხი, რომ რაცხელება დაახლოებულები იყვნენ კლანთან, რაცხელება მეტად საიმედო იყოს პოლიტიკური ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ უზენაესი სასამართლოში, როდესაც მივა დავები და სხვადასხვა ტიპის არის გადაწყვეტილებები იქნება მისაღები, მათ ყავდათ დასაყრდენი ძალა უზენაესი სასამართლოში. ეს არის მნიშვნელოვანი. დანარჩენი უკვე მათთვის მნიშვნელოვანი არ არის. მთავარია, რომ იქ იყოს ვინმე. მათი წარსული, მათი რეზიუმე, ბიოგრაფია არანაირ მნიშვნელობას არ ატარებს.
კარგი, მე ჩემ შეკითხვას დაუბრუნდები სვენელი ზარამდე, რომელიც დავსვი, რადგან შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება ახსენეთ, რადგან კი არა და აუცილებლად უნდა შევხებოდით ამას, რადგან ახლა ახსენეთ, მოდით მსმენელს გავაცნობ შინაარს, მეცდები სრულად არ არის ვრცელი განცხადება, ყურადღებით რომ აკვირდებიან, ამით იწყება საელჩოს განცხადება ამ პროცესს ბოლოთვების განმავლობაში. მაისში ჩვენ გამოვთქვით წუხილი პარლამენტის მიერ მიღებულ შერჩევის პროცედურებზე, რომელმაც ვერას ახა ვენეციის კომისიის ეუთო ოდირის და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის მისიების ბევრი რეკომენდაცია. ჩვენ ვიზიარებთ საერთაშორისო დამკვირვებლებისა და ქართველი ექსპერტების შეფასებას, რომ კანდიდატთა შერჩევის შემდგომი პროცესი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში იყო არასაკმარისად გამჯვარვალე. შედეგად რიგი ნომინირებული პირებისა არ წარმოადგენდნენ საუკეთესო კვალიფიციურ კანდიდატებს. ნომინირებული კანდიდატების მოსმენები პარლამენტის იურიდიულ კომიტეტში იყო ღია და გამჯვარვალე. მოსმენებისას კანდიდატების გარკვეულმა ნაწილმა ვერ შეძლო საკმარისად წარმოეჩინა იურიდიული ცოდნა ან ერთგულება მიუკერძოებლობისადმი. ჩვენ წუხართ, რომ დღეს პარლამენტის მიერ დამტკიცებულ სიაში ეს ნომინირებული კანდიდატებიც არიან. სასამართლო დამოუკიდებლობა უზრუნველყოფს კანონის უზენაესობას, არის დემოკრატიის გარანტი და ეკონომიკური ზრდის ქვაკუთხედი. იმისთვის, რომ საქართველოს სასამართლო სისტემა მოიპოვოს უფრო მეტი ნდობა, ჩვენ ვურჩევთ პარლამენტს და ხელისუფლების შესაბამის წარმომადგენლებს, რომ დამატებითი კანდიდატების შერჩევამდე რეაგირება მოახდინონ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცესში დაფიქსირებულ ხარვეზებზე. ამასთან, იმ ღელვარების გათვალისწინებით პარლამენტში, რაც თან ახლდა დღევანდელ კენჭისყრას, მოუწოდებთ ყველა მხარეს, რომ შეინარჩუნონ სიმშვიდე და იმოქმედონ დონ თავაზიანობის და კონსტრუქციულობის ფარგლებში. მღელვარებაში ალბათ სხდომამდე კიდევ კომიტეტის სხდომაც იგულისხმებოდა, რომელზეც არ ვიცი ხო რაღაცა საოცრება მოხდა ჟურნალისტების მიმართ, რაც ყველამ აღნიშნა. ანუ ყველა მათი მოქმედება გუშინადასტურებდა იმას, რომ ამასაც ადასტურებდა, პირდაპირ ვიდიოდნენ საზოგადოების ხალხის ჟურნალისტების ყველა იმ ადამიანის წინააღმდეგ, ვინც ამ პროცესში იყო ჩართული, ვინც თვალსადევნებდა. მოკლედ ნამდვილად არ აინტერესებდათ არავის აზრი, ეს ხადი იყო. ხო, ასე ჩანდა. თავჩაღუნულებმა მისცეს ხმა მიგაუტაწეებს და დანარჩენებს. და ეხლა რაც შეეხება თქვენ დადეთ და არამხოლოდ, მაგრამ თქვენი იყო თორცდები პირველი, რომ დადეთ სია ამ მოსამართლების უბადოდ გამწესებული უზენაესი აწუკო უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების სია და ის თუ ვინ რომელ წლამდე, ვის რომელ წლამდე უწევს ამ თანამდებობაზე ყოფნა. ძალიან გავრცელდა ეს სოციალურ ქსელებში თქვენი ეს პოსტი, რადგან ძალიან თვალსაჩინოდ ჩანს ის თუ რა მნიშვნელობის გადაწყვეტილება იყო მიღებული აწ უკვე დროის, ასე ვთქვათ, ჩვენებით. და აი ჩემ კითხვას უბრუნდები სწორედ ამის გამო. შესაძლებელია თუ არა, ან რა ვითარებაში შეიძლება იყოს დასაშვები, ან არსებობდეს რაიმე მექანიზმი, რომელიც შეცვლიდა ამ პერსპექტივას. მოდით უფრო ესე ვიტყვი, დააზღვევდა რისკებს, რომლებსაც შეიცავს გუშინდელი გადაწყვეტილება. ძალიან მკაცრი საუბარი მიწევს ეს ორი დღე ამ თემაზე, მაგრამ სხვა გამოსავალი არ დაგვიტოვეს. პირველ რიგში ეს პოსტი სწორედ იმიტომ გამოვაქვეყნე, რომ საზოგადოებას ყოველ შემთხვევაში სოციალურ მედიაში, ვინც ადევნებს თვალს ამ პროცესებს, ენახა თუ რა გადაწყვეტილება მიიღო გუშინ საქართველოს პარლამენტმა. ავირჩიეთ უვადოდ, ეს უვადო არის ძალიან კონკრეტული თარიღები და ეს არ არის რაღაც აბსტრაქტული თემა. ო, ქეთევანს ისაც სხვადასხვა შემთხვევით არ მიხსენებია. საკმაოდ ახალგაზრდა და ამიტომაც მას მოუწევს, თუ კი ის გააგრძელებს მუშაობას უზენაეს სასამართლოში 2053 წლამდე. წმინდა ადამიანი, რა თქმათვის, აი პროფესიონალური თვალსაზრისით წარმოუდგენელი ადამიანს პერსპექტივაში კონდეს სურვილი, რომ დაახლოებით 30 წელი იმუშაოს უზენაეს სასამართლოში, როდესაც ახალგაზრდა იწყებს კარიერას. იდეაში მას უნდა უნდოდეს გამოცდილების მიღება, ისედაც უზენაეს სასამართლოში მუშაობდა იქამდე, ჩიჩალაძის ასისტენტი როცა იყო, უნდა უნდოდეს, რომ ალბათ სხვაგანაც გაიკეთოს კარიერა. ვითომაც ახლა რატომ ცუდი გამოცდილება იქნება? ხო, ანუ ჩემთვის ალბათ ჩემ სხვაგვარად უყურებ. ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელი 30 წელი უზენაეს სასამართლოში მოსამართლობა გინდოდეს საკმაოდ მძიმე სამუშაოა. დაწონებული ვარ. ძალიან მძიმე სამუშაოა, არ არის ეს მარტივი, საკმაოდ საპასუხისმგებლოა. რუტინულია, საზოგადოებასთან კომუნიკაცია ნაკლები აქვს, რუტინული ხდება, როცა დატვირთულია, თუმცა იდეის შემოქმედებითი უნდა იყოს ხადია. 6000 საქმე ხვდებათ თუ როგორ არის? ძალიან დიდი რაოდენობის საქმე ხვდება, მაგრამ ხო
ახლა 14 მოსამართლეა, იქაც დახვდება დაახლოებით 8 მოსამართლე. საკმაოდ კარგად გადანაწილდება, ასე რომ დატვირთულობა არ იქნება ამ ეტაპზე ესეთი მაღალი, მაგრამ ახალგაზრდა კარიერაში დამწყებ ადამიანს მოსამართლეობა, რომელიც კაბინეტში ჩაკეტილ მუშაობას გულისხმობს და მუდმივად საქმეებში თავჩარგვას, მე ვფიქრობ, რომ იდეაში არ უნდა იყოს მაჯდამაჯ სახარბელო სამუშაო 30 წლის განმავლობაში. უნდა უნდოდეს ალბათ უფრო მეტი გამოცდილება მიიღოს, მაგრამ ეს მათი გადასაწყვეტია და მე ამაზე არ ვშეულობ ამ შემთხვევაში. ქეთევანს ინციაძეს რა დამსახურება აქვს იმისთვის, რომ ქვეყნის უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ გადაწყვიტა, რომ იგი ამ დრომდე გაემწესებინა უზენაეს სასამართლოს მოსამართლედ, მე არ ვიცი. ამაზე პასუხს მე ვერ გამცემს ვერცერთი დეპუტატი. ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული. რა დამსახურება აქვს გიორგი მიქაუტაძეს, რომ 2053 წელი მიწერია, ხო? იქნება იგი მოსამართლე. გიორგი მიქაუტაძე 57. 7. ალექსანდრე წულაძე ასე 59 წელი, ხო? 59 წლამდე იქნება ალექსანდრე წულაძე. ეს იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თანამშრომელი, ჩემს სართულზე კონდა მას სამუშაო ოთახი. თავიდან როდესაც საბჭოს წევრი გავხდი, მაშინ ნახე პირველად ეს ადამიანი და გავიცანი. თავაზიანი ადამიანია კი ბატონო, კარგი იურისტია, ცუც არ ამბობენ, მაგრამ რა დამსახურება აქვს, უნდა ქონდეს ყველაზე ღირსშესანიშნავი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი წონადი შეიძლება ასე დავარქვათ ამას, დამსახურება იმისათვის, რომ ადამიანი გახდეს ასეთი ხანგრძლივი დროით უზენაეს სასამართლოს მოსამართლე. ესეც საკმაოდ ახალგაზრდა იმისათვის, რომ უზენაეს სასამართლოს მოსამართლე დაიკავოს ასეთი ხანგრძლივი დროით. მოკლედ, ბევრი რომ არ გავაგრძელოთ ამ მოვადებთან დაკავშირებით, თუ საზოგადოება შეთანხმება და მე მგონია ეს შეთანხმება უკვე არსებობს იდეის დონეზე და ეს განწყობები საზოგადოებაში თითქმის ნათელია რომ არსებობს. აუცილებელია ისეთი რეფორმების გატარება სასამართლო სისტემაში, რომელიც არ იქნება მეხუთე ტალღა ან მეექვსე ტალღა. ამას დაერქვას უნდა სასამართლოს ნამდვილი რეფორმა. ტალღა და ეტაპები და კანონში კოსმეტიკური ცვლილებები არაფერს არ შოლის. ამ სისტემას არაფერს არ უშოლის კოსმეტიკური ცვლილებები. მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად უნდა შევთანხმდეთ, რომ რაც არ უნდა ცვლილებები მიიღოს საქართველოს პარლამენტმა, მიიღოს მან და მან გადაწყვიტოს ჩართულობის გარეშე. ეს ჩართულობა მხოლოდ მათ ლეგიტიმაციას აძლევს და მეტი არაფერს. და ჩვენ ამ შემთხვევაში ის ხალხი, რომელსაც მართლა გვაწუხებს ამ ქვეყნის სასამართლოს ბედი, ზარალდებით ამ ჩართულობით, იმიტომ რომ შედეგი არ მოაქვს ამ ჩართულობას. მე იმიტომ ვერთვები პროცესში, თუნდაც აი მაგალითად კობახიძემ როდესაც შექმნა სამუშაო ჯგუფი, წავედი და დავჯექი, მივხვდეთ იმისა, რომ ჩემთი არც ერთი მოსაზრება საბოლოო ჯამში არ იყო გათვალისწინებული. იმ კანონმდებლობაში, რომელიც მათ შეიმუშავეს, იყო რაღაცა კომპონენტებში მსჯელობა, რომელზეც ისედაც საუბრობდნენ, მაგრამ მთავარი საკვანძო საკითხები არ გაითვალისწინეს. ამიტომ ჩართულობას უნდა ქონდეს გარკვეული შედეგი, გამჭვირვალობაზე სხვათა შორის საოჩეს განცხადება რო წაიკითხეთ, შემთხვევით არ არის მინიშნება, რომ არ იყოს საკმარისი გამჭვირვალობა. თქვენ ისეთ რომ ქართული უცნების ხელისუფლება ბოლო პერიოდში ამბობდნენ, რომ პროცესი იყო ძალიან გამჭვირვალე, მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ საბჭოში გამჭვირვალობის ნაკლებობა იყო. რატომღაც ნომინალურად დავარქოთ გნებავთ ამას, ან ფორმალურად უფრო კარგი შესაფერისი სიტყვა იქნება. გონიათ, რომ თუ ტელევიზორში აჩვენებენ გასაუბრებას, ეს არის გამჭვირვალობა. ეს კი ბატონო არის ერთ-ერთი კომპონენტი გამჭვირვალობის, მაგრამ არასრულყოფილი გამჭვირვალობა და თან გამჭვირვალობამ უნდა მოიტანოს შედეგი. რა შედეგი მოგვიტანა? არანაირი. ხო, მაგრამ მაინც ჩავთვალოთ ეს არაერთხელ გვითხოვს და თქვენც თორსები რომ ეს ნაწილი ის რომ საზოგადოებას ამის თვალყურის დონე საშუალო ამაზე არ არის საუბარი, ხო? მე გულისხმობ, აი რამდენად მოვახდინეთ გავლენა გამჭვირვალობით, ჩვენი განწყობებით, საზოგადოების ინტენსიური თვალყურის დევნებით, თუნდაც თავის გამხმაურებებით, პარლამენტის გადაწყვეტილებაზე გავლენა ამ კუთხით არ ქონდა შედეგი. მაგრამ შედეგია ის რომ ხალხი გუშინ მოვიდა, თუნდაც ის სხვადასხვა ჯგუფები, რომლებიც მანამდე მე არ მინახავს სამართლების დანიშნულებზე რაიმე გაეპროტესტებინოს, არ საუბრობდნენ ამაზე. ბევრი ასეთი ადამიანი იყო, ბევრი ისეთიც იყო, ვინც სრულ ამბობდა, რომ სასამართლო სისტემაში იყო გამოწვევები, მაგრამ სხვადასხვა, ამიტომ სხვადასხვა კატეგორიის ადამიანები შეკრიბა სწორედ ამან, რომ ინფორმირებულები არიან უფრო მეტად და იციან რა ხდება სისტემაში, მაგრამ გავლენა ამან პარლამენტის გადაწყვეტილებაზე ვერ მოახდინა. ხო, ბუნებრივია, ვერ მოახდენ და ყველაფერი იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაც არის. პრაქტიკულად ამ საკითხზე დიალოგი არ მიმდინარეობდა. შეიძლება ითქვას, ყველაფერი მიდიოდა ისე, როგორც განსაზღვრა ეს ერთმა პოლიტიკურმა ძალამ და არაერთხელ გვიხსენებია და დღესაც ახსენეთ პოლიტიკური ნების საკითხი.
მოლოდინი არ ვიცი, ძალიან რთულია, როცა ამ ყველაფერს უსმენს ჩვენი მსმენელი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ჩვენი მაყურებელი და რა დიდად იმედს ალბათ ვერ გაუჩენს ეს საუბარი. უნდა გავქონდეს ჩვენ იმედი, მე ყოველ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გქონდეს იმედი, იმიტომ რომ ასეთი, ასე ვთქვათ, ამას დროებითი დამარცხება შეიძლება დავარქვათ, ეს არის დროებითი. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ აუცილებლად შედგება ქვეყანაში ისეთი სასამართლო, რომელიც დემოკრატიულ სტანდარტებზე იქნება აწყობილი და დამკვიდრებული და არა იმაზე, როგორიც აწყობს ვიღაცა კლანს. გამოსავალი რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ სამწუხაროდ, ამაზეც არ მიდოდა ლაპარაკი, მაგრამ მიწევს ამაზე საუბარიც. სამწუხაროდ ამას პოლიტიკური ცვლილების გარეშე არაფერი არ უწერია, არანაირი პერსპექტივა არ აქვს. იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას, როგორც ჩანს, არ უნდა რომ სასამართლო სისტემაში განახორციელოს სერიოზული ცვლილებები. აი მაგ პირობითაც, მაგ პირობაშიც თქვათ, რომ შესრულდეს ცვლილება, ამ სკეპტიციზმის გულისხმობ მე საზოგადოების მხრიდან, რაც მგონია რომ არის. ისევ იგივეს ვნახავთ, არის მოლოდინი. ხო, ალბათ, დიდი ალბათობით და ისევ ხო. ნინო, მე ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი მაქვს. რატომ იქნება ის უფრო მგრძნობიარე, ვთქვა, საზოგადოებრივი, სახელმწიფოებრივი ინტერესის მიმართ? მოდი დავარქვა, ეს არ არის რაღაცა ჯგუფის ინტერესი. ეს მათივე ინტერესიც არის, ვინც გუშინ გადაწყვეტილება მიიღო, ხო, ვინც ამ ყველაფერში აქტიური იყო. მე რა მაძლევს იმედი საფუძველს. საქმე ეგ არის, რომ ყოველას ინტერესია. ჩვენ დაგვიგროვდა ძალიან დიდი გამოცდილება სასამართლოსთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ ნახეთ, რომ წინა ხელისუფლება, რომლის დროსაც სასამართლო სისტემა იყო არადამოუკიდებელი, მარტივად რო ვთქვა, სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით და გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით არსებობდა კითხვები, პრეტენზიები და ძალიან სერიოზული კრიტიკა. ხანგრძლივად და ახლაც არის ესეთი საქმეები, რომელზეც ხშირად აპელირებენ ხოლმე არაერთი აქტორები. მიუხედავად ამისა, ჩვენ ნახეთ, რომ ამ მოსამართლეებმა იმ ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ, რომლებიც მაშინ იყვნენ სათავეში, მიიღეს გამამტყუნებელი განაჩენები. ანუ ხელი არაუკანკალდათ ამ მოსამართლეებს, რომ იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც სათავეში ესენი მოიყვანეს მაშინ სასამართლოში მოსამართლის თანამდებობებზე, ხელი არაუკანკალდათ და მოაწერეს გამამტყუნებელი განაჩენების ხელი. ახლა რა ხდება? ჩვენ კიდევ ხედავთ, რომ როგორც კი პოლიტიკური ინტერესი ჩნდება საქმეებზე, მაგალითად სამართალ დარღვევებზე, ადმინისტრაციული დაკავებები, როდესაც იყო სასამართლო ისევ იქცევა როგორც წლების, ხომ არაფერი არ შეცვლილა. ვალერიან ფილიშვილის кейსები, ხო, რომ ავიღოთ ისე მაგალითები, გრძელდება ვალერიან ფილიშვილი იქცევა ისევ ისე, როგორც მაგალითად წლების წინ იქცეოდა გიორგი მიქაუტაძე, როცა იგი ხილავდა ადმინისტრაციულ საქმეებს. ან სხვა მოსამართლეები. ეს ხომ დავინახეთ, რომ არაფერი არ შეცვლილა. დრო რომ გავა, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს სასამართლო მიიღებს ისევ იმ გადაწყვეტილებებს, თუნდაც აი ამ ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ, როგორიც მიიღო წინა ხელისუფლების წინააღმდეგ. ანუ ქვეყანაში პოლიტიკური ხელისუფლება იცვლება, საბედნიეროდ იცვლება ხშირად, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი დემოკრატიის იმედი ყოველ შემთხვევაში, რამდენად ვახერხებთ ამით გარკვეულ შედეგების მიღწევას, ეს სხვა თემა, მაგრამ რომ იცვლება, ეს კარგია. მაგრამ მოსამართლეები მუდმივად რჩებიან. მოსამართლეები დემოკრატიულ სახელმწიფოებში მუდმივად უნდა რჩებოდნენ, ან ხანგრძლივი დროით, ეს ნორმალურია. ასე უნდა იყოს, ჩვენი სტაბილურობის გარანტია უნდა იყოს მოსამართლე და სასამართლო სისტემა. მაგრამ ეს მოსამართლეები, რომლებიც წინა ხელისუფლების დროსაც იღებდნენ სულ გადაწყვეტილებებს, დღესაც იღებენ და კიდევ მიიღებენ. ამიტომ მე მაქვს იმედი, რომ რადგან ჩვენ ეს უარყოფითი გამოცდილება მოსამართლებთან მიმართებაში დაგვიგროვდა, ძალიან კარგად იცის ყველა, ვინც სასამართლოზე ფიქრობს, ან ახსენებს უბრალოდ საუბარში, ყველამ კარგად იცის, რომ ეს სასამართლო იქნება ისევ ისეთი, როგორიც იყო წარსულში, როგორიც ახლა და მომავალში. ამიტომ მე მაქვს იმედი, რომ კონსოლიდაცია მოხდება მთელი საზოგადოების. ალბათ იმის იმედიც უნდა ვიქონიო, რომ სხვადასხვა პოლიტიკური აქტორებისაც, რომ სასამართლო არ არის ერთი კონკრეტული ჯგუფის ინსტიტუტი. ეს არ არის ვიღაცის ჯიბეში ჩასადები რგოლი. ეს არის ინსტიტუტი, რომელიც ჭირდება ყველას. ეს არ ჭირდება ნინო მხოლოდ მე ან შენ, ან ვინმეს, რომელიც ახლა გვისმენს. ყველას ჭირდება. და მე იმედი მაქვს, რომ ეს პოლიტიკურმა ძალებმაც გააცნობიერეს და იმედი მაქვს ყველამ გააცნობიერეს. თუ არ გააცნობიერეს, ალბათ ხალხის გადაწყვეტილება იქნება მიღებული ისეთი, რომ ვინც გააცნობიერებს, იმას დაუჭერს მომავალში მხარს. იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ
საზოგადოებამდე მივიდა მთელი ის პრობლემის არსი, რაც სასამართლოში დღეისათვის არსებობს და ეს უკვე ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ გახსოვთ იყო ესეთი სკეპტიკური მოსაზრებები, რომ თვითონ ქართული ოცნება ავრცელებდა ამ მოსაზრებას, რომ ეს მოსამართლეები იყვნენ კარგები, ცუდები გახდნენ კარგები და რაღაცნაირად თითქოს ყოველს ჰქონდა მოლოდინი, რომ იქნებ მართლა შეიცვალა ხალხი და რაღაც პერიოდი ხო იყო პატიების პერიოდიც. მოსამართლეებზე ცუცხვა აღარ ამბობდნენ რაღაც პერიოდი, უბრალოდ თვალყურ სადევნებდნენ რა ხდებოდა საბჭოში, სასამართლოში, მაგრამ ისეთი უარყოფითი განწყობები მათთან დაკავშირებით და დანიშნულებზეც არ იყო. მთელი სასამართლო სისტემა თითქმის უადოდ არის უკვე დაკომპლექტებული, მაგრამ არ იყო ასეთი გამოსვლები და პროტესტი. არანაკლებ მნიშვნელოვანია პირველ და მეორე ინსტანცია, ზოგიერთი საქმე საერთოდ არ მიდის უზენაეს სასამართლოში. არ იყო ასეთი პროტესტი, მაგრამ პიკს მიაღწია იმ პროცესებმა, რაც სასამართლოში ხდება და გუშინ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ასე ვთქვათ გამოხატულება ამის. არ ვიცი. მოდით ასე ვთქვათ, ოპტიმისტურად მინდა ვუყურო ამ მომენტებს. ეს მსგავსი ოპტიმიზმი იმაში, რომ კი გუშინდელი ამბავი, ესე ვთქვათ, სევდით და გულდაწყვეტით სინანულით იყო აღქმული. სასამართლოს მიტაცება, უმაღლესი ინსტანციის კლანის კლანჭებში მოქცევა, უადო უსამართლობის დაკანონება, უდიპლომო და არაკეთილ სინდისიერი კანდიდატების გამწესება, ყველაფერი ეს არის სირცხვილი, რაზეც პასუხისგებლობა ეკისრება ქართულ ოცნებაში მყოფი 99 პირს, ვინც ხმამიცა და ცხადია პირადად ბიძინა ივანიშვილს. მიხეილ ბენიძის პოსტი გახლავთ ეს სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელისა. პარლამენტში ახლა მიმდინარეობს სასამართლოს მიტაცება, ასე ხმაურებოდა ზუსტად იმ მომენტში ეკაგი გაური მიტაცებას ახსენებს ისიც. ახლა დანიშნულ მოსამართლების დანიშნვის პროცესზე და აქვე უნდა ვთქვათ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა გამოეხმაურა კიდევ ერთხელ შალვა თადუმაძის დიპლომის საკითხს, კიდევ ერთხელ გუშინ შეახსენა საზოგადოებას, რომ კითხვები შალვა თადუმაძის აწ უკვე აღარ არის, ხომ? გენერალური პროკურორი. აღარ არის. ხო, ასე ითვლება, რადგან ის არის ოფიციალურად გააფორმებენ ხო ამასაც, მაგრამ რადგან უკვე უზენაეს სასამართლოს მოსამართლე დაიჭირეს. მაგრამ არ დაუტოვებია ჯერის თანამდებობა. ხო, კოლავაც სვამს ამ კითხვებს საერთაშორისო გამჭვირვალობა, რა თქმა უნდა, ის მარტო არ არის და ეს კითხვები ზოგადად კოალიციის მიერ იყო წამოჭრილი, ასევე ეხმაურება საერთაშორისო გამჭვირვალობაც და დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტიც პარლამენტში განვითარებულ მოვლენებს, იგულისხმება მთელი ეს პროცესი, დარღვევები, ჟურნალისტების საქმიანობის ხელის შეშლა და ასე შემდეგ, მოქალაქეთა უფლებების შეზღუდვა იმ პროცესში, ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო. სულხან სალაძე მართლ პარტიაში ჯერა, რომ არაფერი ცუდი არ მომხდარა, როცა კონსტიტუცია მარტომ დაამტკიცა. არაფერი განსაკუთრებული ხდება ახლა, როცა ისევ მარტომ უნდა გაამწესოს კლანთან დაკავშირებული ადამიანების ხუებზე, რომ არაფერი თქვა. ალბათ მხოლოდ ქართულ ოცნებას შეუძლია წინა ხელისუფლების შეცდომებზე არაფერი ისწავლოს. ის კიდევ წერდა შემდეგ, მანამდე უფრო სწორედ ყველაფერი თავდაყირა, რომ შეიძლება იყოს ის ქვეყანა მართ ჩვენო. გიორგი ბურჯანაძე სახალხო დამცველის მოადგილე, ერთწლიანი დიდი ბრძოლა დასრულდა. ბუნებრივია ცუდხასიათზე ვარ, მაგრამ იმეც არ უკარგავო და თავს მიმხნევებ. ჩემი აზრით, ისეთი დარღვევებით წარიმართა პროცესი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომ ამ პროცესის შედეგად შერჩეული მოსამართლეების მიერ განხილულ საქმეზე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო დაადგენს სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევას მომავალში. არ ვიცი თქვენ რამდენად ხედავთ ამ კავშირს. მე აბსოლუტურად ვიცი არ ეფექტიური მოსაზრებას, იმიტომ რომ გასაუბრებაზეც ვეკითხებოდი ხოლმე სხვათა შორის კანდიდატებს, რომ მოტიოდნენ, რომ აი დავუშვათ თქვენ მათ შორის ვინც აირჩიეს ახლა თანამდებობაზე, მათთვისაც ალბათ უკვე მიკითხავს, როგორც მახსოვს, რომ თუ იქნებით არჩეული უზენაეს სასამართლოს მოსამართლის თანამდებობაზე და განიხილავთ საქმეებს, რამდენად იქნება სამართლის სასამართლოს უფლება დაცული იმ საქმეებზე, ვინაიდან თქვენ ხართ არალეგიტიმურად არჩეული ამ თანამდებობაზე და არალეგიტიმურობაში ისგულისხმება, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში იყოს სერიოზული დარღვევები. ამ დარღვევებზე არსებობს კონკრეტული მტკიცებულებები, კონკრეტული მაგალითები, რესურსები იძებნება ყველაფერთან დაკავშირებით, სახალხო დამცველის დასკვნა სხვათა შორის მათ შორის. ამის საფუძველზე შეიძლება რომ მომზადდეს ძალიან კარგი განაცხადები ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში წარსადგენად. იმ მოსამართლის მიერ განხილულ საქმეზე ეს შეიძლება იყოს, არის ეს ფაქტორი. მე ვფიქრობ, რომ ასეთ საქმეზე მუშაობა ნამდვილად ღირს. ახლა ცხადია ჩვენ ვარ ვთქვით ევროპულ სასამართლო წინასწარ რა გადაწყვეტილებას მიიღებს, მაგრამ ვინაიდან ეს ადამიანები არიან კანონის დარღვევით არჩეულები და შესაბამისად ისინი არიან პარლამენტმა კი კანონით საბოლოო ჯამში იქ პროცედურები რაც პარლამენტში წარიმართა იყო კანონშესაბამისი, მაგრამ საფუძველი
თუ იმ კანდიდატებისა როგორ მივიდნენ საქართველოს პარლამენტში, იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭო და მესმე ის შერჩევის პროცესი, რაც განხორციელდა და ის იყო დარღვევით სავსე. ამაზე არსებობს ეუთოს დასკვნა, თქვენ ნახეთ აგერ ამერიკის საელჩო ზუსტად ამას საუბრობს, რომ იყო დარღვევები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნები და მტკიცებულებები არსებობს კონკრეტული. ყველა ის მტკიცებულება, რომ დაერთოს, ყველა ის, იცით რა არის კიდე საინტერესო, ნინო, აი, მხოლოდ ის არის საკმარის თვითაული ფურცელი, რომელიც საქართველოს პარლამენტს წარედგინა და წერია იქ, რომ გიორგი მიქაუტაძე წარედგინა საქართველოს პარლამენტს და ბოლოში ხელსაწერს დიმიტრი გრუტიშვილი. არის კანონთან შეუსაბამოდ მომზადებული. თქვენ რომ სასამართლოში მიიტანოთ ისეთი ფურცელი, დოკუმენტი, სადაც არაუფლებო მოსილი პირის ხელმოწერა იქნება, ასეთ დოკუმენტს სასამართლო არ დაუშვებს და საქმეში არ ჩადებს. შემდეგ ეს ყველაფერი არ შეთალაკვაძე წარადგინა, მანუ უკვე. ხო, არა, მე ვსაუბრობ საბჭოდან გაგზავნილ დოკუმენტზე. კი ბატონო, ერთი ეტაპი ხო ეგ იყო და შემდეგ ეს ამაზე კითხვა არ გაჩენილა თქო. არ გაჩენილა. აი თვითოული ის ფურცელი და ის დოკუმენტი, რომელიც წარედგინა. კი ბატონო, 20 ასეთი ფურცელი. ის არის საკმარისი იმისთვის, რომ თქვა, რომ არა ლეგიტიმური პირის მიერ მომზადებული დოკუმენტები საფუძველზე წარედგინა თვითოული კანდიდატი საქართველოს პარლამენტში. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ სამართლებრივი გზით ებრძოლ ამ ადამიანებს. უსამართლობა იქნებოდა ეს, რომ არ შემამეშველებინა ბოლოსკენ, რომ ირაკლი ყობახიძე პარლამენტის წევრი, ყოფილი სპიკერი თulis. ნახეთ, რომ 14 კანდიდატიდან მხოლოდ 3 დამტკიცდა ეგრეთ წოდებული კლანის სიიდან. ანუ ამბობს კლანი. კლანი აღიარა ამასობაში, ეს მიუთითებს იმაზე, რომ მაქსიმალურად დაბალანსებულია ყველა კუთხით გადაწყვეტილებაო, ასე აფასებს უმრავლესობის ერთ-ერთი წარმომადგენელი. ერთიანებს საუბრობთ უკვე, კარგი. ესე შედეგია. რაც მიწევა, კაცო. და მინდა გიორგი ბურჯანაძის კიდე ბოლო ნაწილის ჩავიკითხო სახალხო დამცველის მოადგილის პოსტიდან. ძალიან გული მწყდება. ხო, მე რა გვექნება მოსაფიქრებელი გარდამავალი მართლმსაჯულების მექანიზმებიო და ძალიან გული მწყდება ბევრ რამეზე, განსაკუთრებით იმ ადამიანზე, ვინც უდიპლომობაზე დახუჭა თვალი და თეთრზე შავი თქვა. ყოველას იმ დონის სამართლიანობას და მართლმსაჯულებას უსურვებ მომავალში, რომელიც დაიმსახურეს მათი გადაწყვეტილებებით და ქმედებებით. და უსამართლობა იქნება სოფოვერძეული, რომელიც საქართველოში არ არის და ძალიან დიდი შრომა და ღვაწლი აქვს ჩადებული ამ ყველაფერში, მთელს პროცესში თქვენთან ერთად და კიდევ ბევრ თქვენს კოლეგასთან ერთად. ისიც წერს სევდით, ასევე რომ დასრულდა ერთწლიანი მარათონი და ალბათ საბოლოოდ დასრულდა ისტორიული შანსიც ქართული მართლმსაჯულებისთვის და სახელმწიფოსთვის. გეგმა, რომლის ნიშნებიც 2015 წლიდან ჩანდა, შესრულებულია და ბოლო ნაწილს ჩავიკითხავ, უბრალოდ რო გვეწურება ამ ნაწილის, თუმცა ჯგუფი, რომელიც ახლა ალბათ გამარჯვებას ზეიმობს, იმედია მიხვდება, რომ ამ გადაწყვეტილებით სინამდვილეში გზა გაუხსნა უფრო რადიკალური ნაბიჯების და რეფორმების მოთხოვნილებას სასამართლოში. დიახ. მეც ასაზრებს, აბსოლუტურად ვიზიარებ ის, რასაც სოფო წერს, ნამდვილად ასეა. არ შეთანხმებული ხარ, დარწმუნებული ვარ და ეს თქმა უბრალოდ. რატომ ეს განწყობები არის იმის გამოხმაურება და ასე ვთქვათ, რეაქცია იმაზე, რაც პარლამენტში ხდებოდა და ერთ დავამატებ, რომ ჩვენი გამოსავალი არის ბევრამეში. თუ საუბრობთ ჩვენ იმაზე, რომ პოლიტიკურმა ცვლილებებმა უნდა განაპირობოს რეალური ცვლილებები, სამწუხაროდ სხვა იმედი ნამდვილად არ გვაქვს. კი ბატონო, დავალოდოთ ამათაც, მაგრამ როგორც ჩანს არაფერს არ აპირებენ. ერთი, არსებობს დისციპლინური სამართალწარმოება, რომელიც უნდა მოეწყოს და მოგვარდეს ისეთი ფორმით, რომ შევიდნენ საზოგადოების წარმომადგენლები მაქსიმალურად დიდი რაოდენობით, იმისათვის რომ დისციპლინური სამართალწარმოების გზით მოხდეს შესაძლებლობა, რომ სისტემა გაჯანსაღდეს. საკონსტიტუციო ცვლილებები იქნება საჭირო, თუ ორგანული კანონის ცვლილებები, ამას ყველაფერს ჭირდება ძალიან დიდი პოლიტიკური ნება. თუ ამაზე კონსენსუსი არ იქნება, ვიღაცა ერთი კონკრეტული ჯგუფი ამას მაინც არ გააკეთებს და ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ ეს ისეთი თემაა, რომ ყველას სჭირდება, ყველას საწუხებს და ყველამ უნდა რაღაცნაირად გადადოს თავისი პოლიტიკური ინტერესები გვერდით და ქვეყნის ინტერესები, რომელიც სასამართლოს ეხება, აქციოს პრიორიტეტად. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მერაზეც ვამბობ, რომ საზოგადოების პროტესტი ალბათ მაინც ამბოლოდ განაპირობებს იმას, რომ იქნება რეალური ცვლილებები აუცილებლად აი ამ თემებთან დაკავშირებით და იმედი მაქვს, რომ ეს ასე მოხდება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ნაზი ჯანეზაშვილი, უსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი იყო ჩვენი სტუმარი.